მოსმენი გასაგებია რა, მაგრამ ბატონო. ის ქუთაისში ბოლო ის რო იყო რა ქვია, მანი შეხვედრა რო იყო და იქ რო მაშინ იქ შეხვედრა ყოველი საშინშო არა, აქტივისტი კი არ ყოფილი. კი, გავიგე, მაგრამ შეხვედრასთან რა მინდა? ესე იგი იცოდი? წესის სამსახურს რა დავარიბაძეთ მაძლევთ რა წესები, ესე იგი. აქ ვისი რეკომენდაციით მოხდა? აბა ისე ვინ მიგიღებდა შემოგებო მერიაში პოლიციიდან აქ? საიდან მოხვდი? სამსახურში ისე გადავარხო რა. როგორ განცხადება დაწერა თუ მიმეხვდო? რა, ესე იგი ისე თუ გამოიჩინე თავი, რომ 2012 წლის მერე პოლიციის მერე რომ აქ სამსახურში მიგიღე? ისე როგორ? აი ისე რა ვიცი მე ხო, ისე არ ისე როგორ უნდა გამომიჩინო? რატო არ იღებენ? მე მეგონა რომ რას მეშპილკაები ხო, ვერ გავიგე რა. არ გაშალავეთ ბატონო, მე უნდა გიპასუხო. რა ჩემი რა რა. კითხვას კითხვაზე პასუხობ. სამსახურში რა. კაი შემოგებო ჩემი კი ბატონო. მე გეუბნები, მე გეუბნები ბრძანებით. ჩემი ნებით არ მინდოდა ბატონო, თუ გამიშვებთ უნდა მიშვით. მე არ მინდა. შეხით განცხადებას არ დავწერ. ესე იგი ბრძანებით წახვალ. განცხადებას არა ავწერ. თქვენ როგორც ხო და ბრძანებით წახვალ. გასაგებია, როგორც მეთქვა. მე ჩემს იმაზე განცხადებით არ ავწერ განცხადებას. მაშინ წახვალ ბრძანებით. გასაგებია. 30 დღიანი ვადა აქვს გასაჩივრებას სასამართლოში. სასამართლო? კი ბატონო, მაგასაც გეტყვი. ვიცი. თბილისის ადვოკატის ქვევით და შეიძლება კიდევ დაიხო უფასოდ. ბატონო, არა არის პრობლემა. არ არის პრობლემა. ჩვენ მე არავინ არ ისე რა მიხარ, პოლიციაში ნამუშევარი კაცი ვარ, აი. მე არავინ არ მომეყვანია. ჩემო ეგ არავინ არ არის. აი ვიღაცები მოვიდნენ აქა და ცრევლები ჩამოუშვე და შენ კაცობრიად რო ხვდები. რატომ არ ჩამოშვე ბატონო? რა არა, ეგრე 23 დღისა ვარ და ამისა? 23 დღე რა მაქვს შენ კაი რომ შენი ასაკი გქონდეს მაგის დედა დავატიე. 23 წლისაა და ისტოვ მთელ კარიერას. ბატონო, თუ მასე ფიქრობთ, მე არ ვფიქრობ მასე. არა, მე არ ვფიქრობ, მე ვიცი რომ შენ სამსახურში იშოვი რა, უფრო ისე 23 წლის კაცი, კაცისთვის ეხლა დღეს პრობლემა უნდა იყოს სამსახურში რა. მთელ ამაგი ვარ ქვეყნისთვის. რა ზვანია? უცროსი მინდა. და რა გაქვს დამთავრებული რამე? უნივერსიტეტში ვსწავლობ. ვარ მაგ. ვარ მაგ. ბაგულ!